პლანშეტი თემოდან. მოკლედ, ეს პლანშეტი ჩემი დისთვის გამოვიწერეთ თემოდან და ვნახოთ ეხლა მუშაობს თუ არა. ოკეი, კეისი გვაქვს. პლანშეტიც გვაქვს. მაუსი, კალამი, კლავიატურა და სატენის ბოლო. მოდით ეხლა უშუალოდ პლანშეტი ჩავრთოთ. ძალიან ძალიან excited რო ვარ, ხო ხედავთ ხო? ანუ კამერა აქვს, ჩაირთო კიდეც. ჩვენ ხო კალამი გვაქვს. აქეთ არა, აი აქეთ. ავაკავშიროთ Wi-Fi-ს. აქ უკან ჩემი ისე ჩანს ტელეფონი მიკრული ფანჯარაზე. მოდით იქამდე გავხსნათ კლავიატურა. ისე ამის დაკავშირება როგორ ხდება, ხო არ იცით, დამიწერეთ. და ანუ ამ ძალიან საყვარელ მაუსს უყურეთ უბრალოდ. ანუ ჯერ კეისიც ხო ძალიან საყველობაა. მერე ეს ვარდისფერი კლავიატურაც ხო ძალიან საყველობაა და ეს მაუსი ხო საერთოდ. ანუ არ ვიცი რამდენი ხანი გაძლევს, მაგრამ ეხლა რაც არის ძალიან მომწონს და რეკომენდაციას ვუწევ. ეხლა კიდე გავიქეცი წავალ კლავიატურას და მაუსს დავუკავშირებ. აბა კარგად.